아무래도 사교치 최준일 리얼리스트 브레이퍼스의 최소감 야바라데 오멘스 고신가다에서 3일 로고시 드레스 구리아시 헬멧터 치고펩스 오멘치 클리어 스페셜 다메지 디스피스 칸다 최소감 야바라데 비싸 모임 사포르도 헬멧에스 아그로노비 로무스 아그로 조르지아 페레로 왕자데스 또 가다메시 라스몰에서 타마리아리스 ყველამ სურვას ექნება საშუალება შეიძინოს პრეპარატები ესე ვთქვათ განვადებით და ამისთვის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები არსებობენ, რომლებიც გასცემენ გარკვეულ კრედიტებს, მოკლე კრედიტებს და დააბრუნონ თანხების შემოდგომით. ეს კომპლექსში ძალიან კარგი პროგრამა არის, რომელიც აპრობირებული არის მრავალ ქვეყანაში, ძალიან კარგად მუშაობს და ვიმედოვნებთ, რომ სასურველ შედეგს გამოიღებს და ეს ფიქსირება სახელმწიფოს მხრიდან და ფერმერთა მხრიდან აისახება ხარისხიან და უხმოსავალში, რომელსაც ველოდებით შემოდგომით. Вот седмицевит, сустат, да, кайфалисион из рчевები, რომელსაც გასცემენ ფერერო აგროჯორჯიას მიერ მომზადებული აგრონომები. დავიწყეთ იმ შესაძამლი აპარატების დარიგება, რომელიც გადმოგცა ჩვენ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ, იმისათვის რომ გვეთითეულ ჯგუფს გადავსეთ ეს აპარატები, ანუ 10 ჰექტარზე ერთი შესაძამლი აპარატი გადაიცემა და გარდა ამისა მნიშვნელოვანია რომ თითოეულ ფერმერთა ჯგუფს წელში რამოდენიმეჯერ მოემსახურება კონსულტანტი, აგრონ კონსულტანტი, რომელიც დეტალურად გაივლის თითოეულ წამლებას და ასევე სხვა აგროღონიძებს, რომელიც არის აუცილებელი იმისათვის, რომ მივიღოთ მაღალი ხარისხის მოსავალი. ეს ღონიძება, რომელსაც სახელმწიფო ატარებს აპარატების შეძენისთვის, ძალიან დაეხმარება გლეხურ მეურნეობას, იმიტომ რომ არა ხალხს იმენდება საშუალება რომ ყველა ეს შეიძინოს თამამგიდალად ჯგუფები შეჭუ შეიძლება კიდევ და 10 ჰექტრიანი ჯგუფი სახელმწიფო ალბათ გააგრძელებს ამ პროგრამას რომ მეც დაასახელებდა მეტაპარაზურად თავანია ახლა ჩვენ თვითონ იმას ვქნათ სამლობა ჩავატაროთ დროზე არ დავაგვიანოთ და შედეგსაც მივიღოთ მაგალითად შარშან ძალიან გვაყოფილი არ უნდა ვერ მოასწარი სამჯერ შევზამნე 70% დაახლოებით საღითხილი მქონდა და მე მოვაფიქრე რომ შეშალდი მაგრამ წელს თუ კი ეს აპარატი იქნება და მასიურად და კარგად ფიანაცვლი წარმოდა ცილის პლანტაცია ვინაიდან ცილი 4-5 მეტრ სიმაღლეზე იზრდება ეს განაჩენი აპარატები ბუჩის ამ სიმაღლეზე წარმოსახანა ასეთი აპარატები ჩვენ ძალიან დაგვეხმარება და გამოადგება მოსახლეობას და მოვაფიქრე იქნება მე მაგათ მოვაფიქრე აუცილებლად ჭირდება რომ ეს ეს აპარატი ყველას სოფელში 1 და 2 და რამოდენიმე ათეული ალბათ საჭიროა რომ ხილის მოსავალი ხილი ძალიანაც გადავაჩინოთ ხილი ამდენად ჩვენ არასოდეს არ შევდიოდით ხილის მოსავალში არც სასუქის შესატანად არც შესაძამლად ყველა დავდიოდით მიდიოდით მოსავლის ასაღებად მაგრამ ეხლა შეიძლება გუმანობა და ამიტომ ყველამ ამასთან ერთად აუცილებელია ფაროსანასთან ბრძოლა ფაროსანა ისევე როგორც ეს დაავადება ხილის დაავადება ფაროსანას აზიანებს ხილს და ამიტომ სასურველია რომ მასიურად ყველა დიდი ან პატარიანი დავირაზნოს ფაროსანას ნამდვილ საბჭოებში. მე ერთადერთი იდეა ის არის რომ ვიბრძოლოთ ერთადერთი გურიაში რომელიც თხილია და ეს გადავარჩინოთ. გურიაში ძირითადად თხილი და სიმინდი არის.